Ja, komm, mach heute. Warum nach? Nur. So, da, das auch. Bist du schön. Ja, man geht nur, geht nur. Das ist Schäbi. Rabis. Ich bin noch gar nicht hier. Ich habe mich nicht mehr gesehen. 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 Ich habe Ich habe mich nicht mehr Ich habe mich nicht mehr gesehen. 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 Mis mine ekhle sat khavda shen tskhlebi amzapuls ha amzapuls ma magari moviare sati qavi moviare aik etsemot shetisken zemot qavda aqvanili matlo ki is khadzovrebia tsan itsi da haeria da rabuneba itsi sat shirakshi ro apirebdi ikasi gigi tsa takhvedi ar gadan shirakhi viqavi shirakshi magra mot shetishi manits tanka iqo ra da ai shirakshi Вообще супер, хо. Вообще супер. Палах, я хочу, чтобы ты пипинебда. Это сказать, что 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 ты пипинебда. Ერთი რაზნიცაა, კარცე, სერიოზულად თარიან ძა. ის მინდა შირაკში მეც მინდა წასვლა ახლა. Რა ამინდები ამად რა ჩავიცვა ხო არ იცი? იცი რა ქენი, რა პრინციპში რამე დემი სეზონური ჩაიცვი ისეთი რაღაცა და აი ამ ცისფერნაბაც რა იმას ვისა. ხო მოიცი და რა მგონია რომ რამე პრობლემა იყო. იყო. მოხვედი შენ. ჩაკაფული მზადარი და გინდათ? კი მე მინდა. რამდენი შაქარი ჩაგიყარო? სამი, სამი ჩამეყარე. სამი ნახდი? ნახდი. Schön? Bissachara. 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 Anti-normaluria, ra esa chico.
შემაწუ ხარ რა. რა უნდა? რა უნდა და ეს რა ქვია, წვარში წამოვა, წვარში წამოვა, წადი რა, უფ. აჩიკო? მეფარიძე. და მოვიდეს მე გავერთობი ცოტას, ხო იცი ეგ როგორი ხალისიანი? რას გაერთობ იმის იმის იმას რო დაინახე, გლისის როა, რა ქვია, მოსახვევი თუ რაღაცა ხო გადამერია სხვა. თითორა ფეშენ ბარში არ შემისვის, გაიღო. რა ტორტიგი შე, თვითონ რა არ ამინდაო ვითო. ფეის კონტროლი და რაღაც ნორმალურად არ გაცვიაო. შენ ხო იცი მე როგორ ვითხარ ახლა? მეტყობა ისეთი რამე რაღაცა ნორმალურია. და რა ტორ შეგიშვის? რა ვიცი, არ მეც არ გეცვა თვითონ ნორმალურად. აა და შირაკიდან გამოგზავნილი სისპერი ნაბადი მქონდა. ხო. ეს ის ბლისტიაში კები მქონდა ზევიდან მოყრილი ამ იმას ფაფახზე. ფაფახო რა გაზე. ძალიან უმოთან ძაღლით მივედი და ესე ძალიან. და არ შეგიშვეს ამ გოინ. რა იციან ფეშენი მაგათ. ეს აიღეს შენ ტელეფონი. აი ელგუჩ. ხო. ბიჭო მიხედე რა შენ ხრეს შესულან ტრიდეს იმაში ყანაში და გადაუთელია თიქაურობა. მიხედე რა. ერთი გადა. ვაი მე ნახე მართლა. ჰა ჰა აჰა აჰა ჰა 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 აუ რავი კაცე რაი მე სამოსო ეტრები ხოლმე აი როგორ სამერ მიუნდი რომ რაღაცა პულსი ქიარული ამიჩქარდა რა სიამოვნებს მამეთ მაგრამ მართლა ადრენალინი და ეს გულიცოს ძალიან მაგარია ნახე პულსი მანახე მიცემს? აუ როგორ გიცემს? იცი აი ეს აი დუკ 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 დუ აი ეს დუკ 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 დუ აი ეს მაგარი დუკ აბა შეკახტა აბა აბა შეკახტა ასაკეთ ე შეიძლება გააფუჭა მთელი ინდორი ამ სად არის ის შენისა? ვისე ძე? შენის წედილა მამალი ცხარი ზა დაძოვაობს აქ არის ხო არ ვიცი მე როშიაცინა ჩემი ცხარდა შეიძლება ბატკაც ახლა გავდეს და მოუვალე როგორც და კაცო მე ჩემ ბატკნებს ვერ უნდა თუ გამანებებ თავს წაიყვანე კაცო მე რაშიაცინა ეხლა ეს გავს შენ შენ იმას გავს ესა როგორ აგავს არის ციჩე აუ ეგეც რა სულელია რა და დადის დაყოჩაობს აქ ალებში დაგულაობს კაცო რა უნდა მომითრევენ მე ამის ბავშვს დამიგდები ნაკუ არა დადი დადი მოძოვე რა მექენიში ცხვარო შენ დადი ეხლა არ გვა. ვაიმე რა სიცოცხლეა ისე? პატარა ხომ არა ეს? ამი ჩეკმები რა გაიქნება? კაი ეს. ვაიმე არ წავიდეთ მოსაღამოვდა რა მე მგონი რა. ხო პრინციპში გვიანია და გავიდეთ რა ხარ ახლა გავრეკოთ ეს ხوارის. დღეს მომიწვა. მიდი რამე დაუკარი რა და გავიდე. წამოდი, წამოდი.